მოგესალმა მე ვარ ვაკოდოთ ქვენ უყურებთ რამე ამის ხის ჩვენი დღევანდელი სტუმარია შოტლანდიური ვისკი Naked Malt და ჩვენ მოვამზადეთ უკვე ორი ჰაიბოლი თუ გამოტოვეთ ჩვენი ცინოლოგი შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყუროთ და ეხლა უკვე ჯერია მოვამზადოთ უკვე რიგით მესამე ჰაიბოლი მოდი დავწყოთ როგორც წესი, კოქტეილისთვის დაგჭირდება ჭიქა ჰაიბოლი, რომელსაც გავაციებ წინასწარ. გავყაროთ ყინულები. აქვე დაწერეთ რა შვებით როგორ ხართ და კომენტარებ. თუ რამე კითხვები გაქვთ ბართან დაკავშირებით, შეგიძლიათ ეგეც მოიწეროთ და კომენტაროთ და დაასაბსკრაიბეთ ხალხო არხი, იმიტომ რომ ჩვენი წინა ისტორიიდან გამომდინარე უმეტესობა უყურებდით, რომელსაც არხი გამოწერილი არ ჰქონდათ და როდესაც გიზიარებ ცოდნა, შესაბამისად საჭიროა რომ რაღაც სანაცვლოდ მართალია, გიო, სანაცვლოდ დააფასოთ და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს თქვენთვის და ჯობია რომ არ გამოტოვოთ. ესეთი რაღაცების სწავლოთ. შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩვენთან ბარის აკადემიაში ადგილი სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და ვიდეოს წერთ და მოდი უკვე მოვამზადოთ კოქტეილი რომლისთვისაც დაგვჭირდება grapefruit-ის ახლად გამოწვეული ფრეში grapefruit-ის ახლად გამოწვეული ფრეში დაგვჭირდება Naked Malt 50 მილილიტრი და ასევე დაგვჭირდება ეს თუ იცით რა არის აღჭირდება შაშკულავი. შეგიძლიათ ხოც შორის ბაზილიკის გამოიყენოთ. ან რეჰანი, ცოტა ოდნავ გასხოვებულ გემოს მოგცემთ, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ეს კომბინაცია ძალიან საინტერესოა, რომელიც განსაკუთრებით უხდება ვისკის. და დავამატოთ ცოტა ოდენი შაქრის სიროფი. შაქართან მიმართებაში არის ხა ვის როგორი მოგცოთ, შეგიძლიათ შაქარი საერთოდ ამოიღოთ, ან თუ ზედმეტად კვილი გინდათ, ცოტა მეტი რაოდენობით დაამატოთ. და წავიდეთ. კაია, ნამდვილად. და გავუკეთოთ კოქტეილს ორ მაგი გაფი. და როგორც წესი, ჰაიბოლი რის ჰაიბოლია, თუ ზემოდან არ დავამატეთ შუშხუნა გაზირებული სოდა ბოთერი. როგორც გითხარით, ჰაიბოლების შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვა გაზირებული სასმელებიც, თუმცა მე პირადად, როდესაც საუბარია ჰაიბოლზე, უპირატესობას ვარ ჯეფისევ და ისევ სოდა ბოთერს. და რა თქმა უნდა, გაფორმება, რომლისთვისაც გამოვიყენოთ grapefruit-ის ცედრა და შაშკული. სულ ეს არის მარტივი რეცეპტი და ფიქრობ განსხვავებული გემოს ქონე ჰაიბოლი, რომელიც შეგიძლიათ მარტივად მოამზადოთ სახლში. ან შეგიძლიათ ასევე რა თქმა უნდა ბარშიც ჩასვათ თქვენს მენიუში და შეესთავაზოთ თქვენს მომხმარებლებს. ეხლა კი გადავიდეთ შემდეგ ჰაიბოლზე, რომელსაც გაიგებთ ცოტა ხანში. მოდი ახლა მოვამზადოთ უკვე რიგით მეოთხე ჰაიბოლი, რომლის ინგრედიენტებიც წინა სამისგან განსხვავებულია და ასევე ორი ინგრედიენტი უცვლელია, რა თქმა უნდა, ეს არის ვისკი და სოდა ბოთერი. აი ეს ორი ინგრედიენტი, რომელიც ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ. ერთი იქნება პორტოხალი და მეორე დარიჩინი და ალბათ იცით და გაგიგიათ, რომ ნუ პორტოხალი და დარიჩინი ერთმანეთს ძალიან უხვდება. თუნდაც გრინტოენის შემთხვევაში, სხვადასხვა დესერტების შემთხვევაში და
ციტრუსებში პორტოხალიც და თბილ არომატებში, როგორიც არის დარიჩინი მაგალითად, ვისკისთან ორივე ძალიან ახლოს არის და აი ეს კომბინაცია ძალიან საინტერესო და კარგი გამოს. მოდი მოვამზადოთ კოქტეილი უკვე, დავიწყოთ და ამ შემთხვევაში დაგვჭირდება პორტოხალის ფრეში 40 მილილიტრი და ჩემი თქვა უნდა იქნება რომ ეს მაღაზიაში ნაკლებ წვენებს ნუ გამოიყენებთ არის ახლად გამოწურული ფრეში და ზუსტად ანუ კოქტეილის მოსამზადებლად გვჭირდება ნახევარი პორტოხალი რომელიც უფრო არომატულს უფრო გემრიელს და უფრო ჯანსაღს ხდის ამ შემთხვევაში კოქტეილს და თუ გიყვართ საკუთარი თავები ჯობია რომ გამოიყენოთ ისევ და ისევ ახლად გამოწურული ფრეში დარჩინის სიროფი დაგვჭირდება 15 მილილიტრი დარჩინის სიროფი შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა კომპანიის მიერ წარმოებული სხვადასხვა მაღაზიებში და თუ პირობითად ვერსად ვერ შეიძენთ, მაშინ მარტივი გამოსავალი დარჩინის სიროფი შეგიძლიათ მომზადოთ მარტივად სახლში შაქარი, წყალი და დარჩინის ორი ჩხირი დაგჭირდება ზუსტად. პროპორციებს რაც შეეხება, შემთხვევაში მარტივად გირჩევთ შემდეგს. ნებისმიერი ჭურჭლით გაზომას რო დაიწყებთ, ორი პორცია შაქარი, ერთი პორცია წყალი და დარჩინი შესაბამისად 1.5 კილო შაქარზე პირობითად გამოვიყენოთ ორი ჩხირი. თუ უფრო დიდი რაოდენობით გინდა მოამზადოთ, მაშინ შეგვიძლია გამოვიყენოთ უფრო მეტი დარჩინის ჩხირი. შეგვიძლია ეს კომბინაცია შეიკერშიც მოამზადოთ, თუმცა კოზის მეშვეობით შეგვიძლია მარტივად გავხსნათ და ნაკლები ვიწოლოთ. ვისაც წვალება გეზარებათ და ვისაც ზოგადად სიამოვნებით კოქტეილების მომზადება, მაშინ შეგიძლიათ გამოიყენოთ შეიკერი და მომზადების პროცესი უფრო საინტერესო გახდეთ. და რა თქმა უნდა, ბოლო ინგრედიენტი ამ შემთხვევაში კოქტეილისთვის დაგვჭირდება. სოდა ვოთერი. და ესეც კიდევ ერთი ციტრუსოვანი ჰაიბოლი. წინა ციტრუსისგან განსხვავებით, გრეიპფრუტისგან განსხვავებით, ეს არის უფრო მოტკბო ვარიანტი შეიძლება ითქვას და წინა რეცეპტი, რომელშიც შედიოდა გრეიპფრუტი და შაშკლავი, ის უფრო არის მშრალი, მომჟავო და მომწარო ტიპის ჰაიბოლი. ეს იმისგან შეიძლება ითქვას, რომ ბევრად განსხვავებულია და ქართველებს როგორც გვახასიათებს და გვჩვევია ხოლმე, რომ უფრო ტკბილი გემოები მოგწონს, დიდი ალბათობით ალბათ ზოგიერთს ეს ვარიანტი უფრო მოგეწონებათ. თუმცა ზუსტად აი ჰაიბოლის 5 ვარიანტს ვამზადებთ იმისთვის, რომ თქვენ თვითონ განსაზღვროთ და ამოერჩიოთ ინგრედიენტებიდან გამომდინარე, რომელი ჰაიბოლია თქვენთვის მოსაწონი. შეგიძლიათ მომზადოთ ზუსტად ის, რომელიც მოგესურვებათ, ან ჩაატაროთ საკუთარი ექსპერიმენტი არავინ გიშლით. არჩევანში თავისუფლება. გემოზე როგორც გითხარით, არის ძალიან კარგი და სასიამოვნო დასალევი და რა გვაუწყდება, რა თქმა უნდა, გაფორმება. ამ შემთხვევაში გასაფორმებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ პორტოხალის ნაჭერი, დარიჩინის ჩხირი ან ორივე ერთად. მოდი გამოვიყენოთ პორტოხალის ცედრა. შეგვიძლია უფრო ეთერზეთებიც იმასხოთ ზემოდან და გავაფორმოთ ჩვენი კოქტეილი მარტივად. და პორტოხალის და დარიჩინის ჰაიბოლი კიდევ ერთი, რომელიც როგორც გითხარით, არის უგემრიელესი. თუ არ გჯერათ, მოამზადეთ, გასინჯეთ და დააკომენტარეთ მე ჩვენთან ვიდეოს ბოლოს. და აქვე ქვემოთ სადღაც ის წითელი ღილაკი როა და subscribe-ით, მაგის ჩვენ მილიონებს ვერ ვშოვით, მაგრამ ჩვენს გულებს ნამდვილად გაახარებთ და ჩვენც უფრო მოტივირებულები ვიქნებით, რომ ბევრი საინტერესო ვიდეოები შემოგვიყვანოს. და დღეისთვის რიგით მეხუთე ბოლო ჰაიბოლი, რომელსაც ჩვენ ახლა მოამზადებთ. გაგვჭირდება სულ რაღაც 3 ინგრედიენტი და ეს კონკრეტული განსხვავდება იმისგან, ვერმუტი როსოს დამსახურებით. ვისკი ამ შემთხვევაში უცვლელია 50 მილილიტრი. იყენებთ Naked Malt, რომელიც არის ახალი ქართულ ბაზარზე და თავს იწონებს თავისი ხასიათით. ვერმუტი როსო დაგვჭირდება 30 მილილიტრი. რაღაცნაირად ეს კოქტეილი გავს ერთ-ერთ კლასიკურ კოქტეილს, რომელიც შეგიძლიათ დააკომენტაროთ და წეროთ ქვემოთ. და დაგვჭირდება სოდა ვოთერი. და გავაფორმოთ პორტოხალის ნაჭერით.
ჩვენი მეხუთე ჰაიბოლი მზადარი, აქვე გეტყვით იმას, რომ როგორც ესეთი ხუთივე ჰაიბოლი ერთმანეთისგან განსხვავდებოდა ინგრედიენტებით, შეგიძლიათ ჩაატაროთ ექსპერიმენტები და გამოიყენოთ სხვადასხვა ციტრუსი და ხილი, ნებისმიერი სეზონური, მთავარია დაიცვათ პროპორციები და გემონური ხასიათი, რაც მნიშვნელოვანია კოქტეილისთვის, ბალანს რო ეძახით ხოლმე ბარმენები, მოამზადეთ თქვენი სასურველი ჰაიბოლები ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას. ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ვლოგში, მომავალ კვირას და არ დაგავიცდეთ არხი გამოიწეროთ ვიდეო და ლაიკოთ, გაუზიარეთ ეს ვიდეო თქვენს მეგობრებს, იმ ადამიანებს, რომლებიც მოღვაწეობენ ბარში, რომელსაც მოწონთ კოქტეილების მომზადება და უბრალოდ სასმა. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მე კი გავსინჯავ ამ უგემრიელეს საბოლოო მეხუთე ჰაიბოლს, რომელიც მოვამზადე თქვენთვის.